მოგესალმებით და მივესალმები მთელ საქართველოს. მოდი, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ მინდა გითხრათ. ლუკა რომ მივიღეთ სამსახურში, იცით და ლუკა უნდა უკვე ჩაერთოს საქმეში. და მე ლუკა მიმყავს ქუთაისში. და ჩვენი ძალიან დიდი სურვილია მე და ლუკამ ქუთაისში კვირას 13 რიცხვში პირველ საათზე საქართველოს ისტორიაში პირველად ქუთაისში ავტოსალონი გავხსნათ. ეს ლუკასთვის იქნება მთელ მის ცხოვრებაში დასამახსოვრებელი და მთელი იმერეთისთვის, ვინაიდან პირველად იმერეთში, კერძოდ ქუთაისში იხსნება ძალიან კარგი, დიდი, ლამაზი შოურუმი ავტომობილების. ბატონებო და ქალბატონებო, მე იმერეთი მიყვარს, როგორც მთელი საქართველო და დიდს და პატარას ყველას გეპატიჟებით პირველ საათზე 13 რიცხვში. ეს რა მისამართია მარი? თაბუკაშვილის 96. ეს არის თაბუკაშვილის 96 და იმ ადგილს რას ეძახიან, რა ადგილზეც გავაკეთეთ? ბამი. ამ ადგილს ეძახიან ბამი. რა სიტყვი, ხო მაგარი იქნება პირველი შოურუმის გახსნა ქუთაისში. დიახ, ეს ძალიან კაი იდეაა ქუთაისში და ვფიქრობ ძალიან ბევრი კლიენტი ეყოლება ამ ადგილს. ხო გიხარია რომ შენ ჩემთან ერთად მოდიხარ ქუთაისში და ერთად ვხსნით ცენტრს. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პატივია თქვენთან ყოფნა. აქაც ჩაებე საქმეში. მოგწონს ჩვენთან. რა თქმა უნდა, დიახ, ძალიან. მე რაც შემიძლია ყველაფერს გასწავლი და რაც მე ვიცი, ეს შენთვის საკმარისია. შენ ორ წელიწადში უკვე დიდი ბიჭი, უფრო დიდი ბიჭი იქნები და შენ საქართველოში უნდა იყო ყველაზე თითით საჩვენებელი ბიზნესმენი. ბიზნესი ყველაფერ ჯობია. როცა ბიზნესი დამოუკიდებელი გაქვს, არასდროს უფროსი არა გყავს. რა სკამზეც, რომელ სკამზეც დაჯდები, ის შენი სკამია და შენ ხარ ხელმძღვანელი. ამიტომ ზუსტად შენი ტოლი ვიყავი მე რო დავიწყე ბიზნესი, მაგრამ მე უფრო რთულად დავიწყე ვიდრე შენ. მე ძალიან რთულად დავიწყე და ამიტომაც ალბათ ღმერთმაც გადმომხედა და დღემდე მოვედი. გისურვებ წარმატებას, ძალიან კარგი ბიჭი ხარ, ძალიან დიდ პატივს გცემ და ეპატიჟები თუ არა მთელ იმერეთს ჩვენს ცენტრის გახსნაზე. რა თქმა უნდა, გელოდებთ ყველას. მოდი კიდევ ერთჯერ დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მთელ იმერეთს, იმერეთის ხელმძღვანელობას, სახელმწიფო ხელმძღვანელობას და ვეპატიჟებით პირველ საათზე შოურუმის გახსნაზე. გისურვებთ წარმატებებს.